საქართველოში კორონავირუსის 2415 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამხრელიძეს განცხადებით, კორონავირუს გადატანილი პირებისთვის შესაძლოა ვაქცინა ერთჯერადად ერთი დოზით გაკეთდეს. მისივე განმარტებით, კორონავირუსით ინფიცირებიდან ვაქცინის გაკეთებამდე 120 დღიანი ვადის 30 დღემდე შემცირებასთან დაკავშირებით მინისტრის ბრძანებას ხელი მიმდინარე კვირაში მოეწერება. დღევანდელი და გუშინდელი მონაცემები დაახლოებით იმეორებს იმას, რაც მაისში პიკის დროს და ნოემბრის დასაწყისში ჰქონდა. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ჟურნალისტებს განუცხადა. ამირან გამყრალიძის თქმით, თუ ასე გაგრძელდება, დაავადებათა კონტროლის ცენტრი საბჭოში რეგულაციების გამკაცრების რეკომენდაციით შევა. სოციალური და ეკონომიური ფონი არის საკმაოდ მძიმე, რაც ტოტალური ლოკდაუნის შესაძლებლობას ძნელად მოგვცემს და ამის აუცილებლობა დღეს არ არის, რადგან გვაქვს ვაქცინის შესაძლებლობა. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ ჟურნალისტებს განუცხადა. მისივე განმარტებით, სიტუაციიდან გამოსვლის მექანიზმი ვაქცინაცია და რეგულაციების აღსრულებაა. ამასთან თამარ გაბუნიას თქმით, ამ ეტაპზე შეზღუდვების გამკაცრებაზე საუბარი ჯერჯერობით არ არის. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 2415 ახალი შემთხვევიდან სამეგრელო ზემოსვანეთში 97 შემთხვევა დაფიქსირდა. ამჟამად რუხის კლინიკაში იმყოფება 121 COVID პაციენტი, ფოთის კლინიკაში 20, სენაკის კლინიკა სენამეჩი 24, აბაშის ევექსის COVID კლინიკაში 14, სენაკის ლაზიკა მეჩი 28. ფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, გასული 24 საათის განმავლობაში ფოთში კორონავირუსის 11 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.